მოგესალმებით, ეთერშია ინდუსტრიული მაცნე, მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. აქცია ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე. ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის მეოთხე საამქროში 26-ე ღუმელზე ავტომატიზირებული სისტემა მონტაჟდება. ვარციხე ჰესში სანიტარული კვანძების კეთილმოწყობა დასრულდა. 9 თებერვალს ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის 70-მდე თანამშრომელმა ერთსაათიანი შესვენება იმერეთის მეტალურგიული და სამთო მრეწველობის მუშაკთა პროფესიული კავშირის მიერ ორგანიზებულ საპროტესტო აქციაში მონაწილეობისთვის გამოიყენა. აქცია ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიმართა. არის თუ არა რეალური იმ საკითხების მოთხოვნა, რომელიც აქციაზე გაჟღერდა. აქციის მონაწილეების მოთხოვნებს კომპანიის მენეჯმენტი ყურადღებით გაეცნო და ჩვენი გადაცემის ფარგლებში საჯაროდ პასუხობენ მათ. 9 თებერვალს შესვენებისთვის განკუთვნილი ერთსაათიანი პერიოდი სფეროშენადნობთა ქარხნის 100-მდე თანამშრომელმა სულ სხვა დატვირთვით გამოიყენა. ისინი საწარმოს მთავარ შესასვლელთან მოწყობილ გამაფრთხილებელ საპროტესტო აქციაში მონაწილეობდნენ, რომელიც იმერეთის მეტალურგიული და სამთო მრეწველობის მუშაკთა პროფესიული კავშირის მიერ იყო ორგანიზებული. აქციის მონაწილეებმა ხელფასების ზრდის მოთხოვნასთან ერთად დღის წესრიგში ქარხნის მაღაზიასა და სასადილოებში გაზრდილი ფასების კლება, კვების პროდუქტების ხარისხის შრომის პირობების გაუმჯობესება, კუთვნილი ანაზღაურების საშვებულებო პერიოდის გახანგრძლივება, საამქროში გაგრილება, გათბობის სისტემების მოწესრიგება და სხვა საკითხები დააყენეს. აქციაზე წარმოდგენილი ტრანსპარანტების შინაარსი მათი მოთხოვნების ადეკვატური იყო. აქცია ტარდება ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის მშრომელების სურვილით, უკმაყოფილებით და პროკავშირის ორგანიზებით. უკმაყოფილება გამოწვია იმან, რომ იზრდება ფასები პროდუქტებზე, მედიკამენტებზე, თუ გით ჩვენ სასადილოში იზრდება ფასები და ხელფასი რჩება უცვლელი. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე რომ არ გვაღმავდეს ურთიერთობა, ამ დონემდე არ მივიყვანოთ ხოლმე აქციამდე და ასე შემდეგ, თუმცა იგნორირებას აკეთებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში დამსაქმებელი ჩვენს მიმართ და გვიწევს ხოლმე სამწუხაროდ ასეთი აქციების და რაც შეეხება პრობლემები არის სასადილოებში მოხდა ტარიფების გაზრდა ამა თუ იმ კერძებზე, რაცაც ადმინისტრაცია არ აცხადებს თუ რის თაობაზე მოხდეს ხელფასების მომატებას არ ახდენს და გვეუბნება რომ სახელმწიფომ არ აღიარა ინფლაცია. თუ სახელმწიფო ინფლაცია არ აღიარა, მან რატომ გააძვირა ასეთი კერძები? ინდივიდუალური ხელშეკრულებით ჩვენ გაფორმებული გვაქვს ხელშეკრულება, რომ 30 სამუშაო დღე გვექვის და ამჯერად ხდება ისე, რომ ადმინისტრაცია 24 დღეს იძლევა და პლუს დამატებული 10 დღე. ჩვენ კი სასამართლო პროცესი ქონდა მოგებული ამასთან დაკავშირებით და სასამართლომ დაადგინა, რომ 30 პლუს 10 კალენდარული დღე, ანუ ის 10 დღე, რომელიც კანონით არის დამტკიცებული. ასევე ვითხოვთ დაუსაბუთებელი რესტრუქტურიზაციის შეჩერებას, რომელიც არ ვიცით რატომ და რისთვის ხდება ეს რესტრუქტურიზაცია მოგეხსენებათ. ეს ითვალისწინებს კადრების შესამჩნევად შემცირებას და ადამიანების საკუთრებად დათხოვნას. ვითხოვთ ასევე შრომის პირობების გაუმჯობესებას, კერძოდ ღუმელებზე არის საშინელი პირობები, მაღალი ტემპერატურაზე უხდება დასაქმებულის მუშაობა და არ არის მოწესრიგებული დაგრილებისა და ვენტილაციის სისტემები. სფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულ საპროტესტო აქციის მონაწილეებს სოლიდარობა ჭიათურელი მაღარუელების ნაწილმაც გამოუცხადა. ამას გარდა მათ სამთო გამამდიდრებელ კომბინატში მუშაობის შეწყვეტის ფონზე წვრილი მეწარმეების მიერ მადნის მოპოვებითი სამუშაოების გაგრძელებაც გააპროტესტეს. ერთი და იგივე დამსაქმებელი გვყავს, ერთი და იგივე პრობლემებია, რა თქმა უნდა, სოლიდარობის გამოსახატავად ვართ ჩამოსულები ზესტაფონებთან, ჩვენი ძმები არიან, ჩვენი მეგობრები არიან და ის ყველაფერი, რაც ამათ პრობლემები აქვთ, ამათ ანალოგიური და ამათზე უფრო ზოგიერთ საკითხებში მეტი პრობლემებია ჭიათურაში. ჩვენ გვინდა ერთად დავაფიქსიროთ ეს პრობლემები და ერთად ავიმაღლოთ ხმა ამ ყველაფრისათვის. ასევე ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ამჟამად სამთო გამამდიდრებელი კომბინატი 20 იანვრიდან 20 მაისამდე გაჩერებულია, მაგრამ წვრილი მეწარმეები კვლავ მუშაობენ, რეცხავენ მადანს და ზიდავენ ისევ სფეროშენადნობ ქარხანაში, არა და
ხალხი თითქოს და 60%-იან ანაზღაურებით გაუშვეს უფასო შეულებებს. აღნიშნული საკითხების შეუსრულებლობის შემთხვევაში გამაფრთხილებელი აქციის მონაწილეები, როგორც თავად ამბობენ, პროტესტის კიდევ უფრო მწვავე ფორმებით გამოხატვას შეეცდებიან. რამდენად რეალურია საკითხები, რომელსაც აქციის მონაწილეები მოითხოვენ, საწარმოს ხელმძღვანელობის მხრიდან პასუხების სახელფასო ანაზღაურებასთან დაკავშირებული თემის ანალიზით იწყება. ფეროშენადნობდა ქარხნის დირექტორი ასევე კუთვნილი ანაზღაურების საშვებულებო პერიოდის გახანგრძლივებასთან დაკავშირებითაც აკეთებს კომენტარს. Предупредительной забастовки, которая состоялась ერთ-ერთი მოთხოვნა, რომელიც დააყენეს გამაფრთხილებელი აქციის მონაწილეებმა და რომელსაც ორგანიზება პროკავშირულმა ორგანიზაციამ გაუკეთა, ეხება ხელფასის ზრდის საკითხს. თუ გავითვალისწინებთ ქარხანაში დასაქმებულთა საშუალო ანაზღაურებას, ბოლო მონაცემებით ის 993 ლარს შეადგენს. თუ ამ წელს შევადარებთ მასწავლებლის, ექიმის, სხვა პროფესიის მუშათა ხელფასს, გაუგებარია რატომ დგას ეს საკითხი. მით უმეტეს მაშინ, როცა ასეთი რთული დროა, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. როცა იხურება მეტალურგიული პროფილის ქარხნები, მუშაობას წყვეტს ნავთობის, გაზის გადამამუშავებელი საწარმო. მსოფლიოში არის პროდუქციის გადაჭარბება. ამ დროს ჩვენი კომპანია არის ზღვარზე, იმიტომ რომ დეკემბრის თვეში ჩვენი წარმოებული პროდუქციის თვითღირებულება შეადგენდა $596. როცა პროდუქციის უმეტესი ნაწილის რეალიზაცია $650 ხდება. გაჩერებულია ჭიათურის სამთო გამოდიდრებელი კომბინატი. აქ დასაქმებულები ვერ მუშაობენ და ადმინისტრაცია მათ 60%-იან ანაზღაურებას პირდება. ჩვენი წარმოებაც მხოლოდ 50%-იანი დაკვრით მუშაობს. დაახლოებით 120,000 ტონა ჭიათურის მადანი დასაწყობებული გვაქვს. პროდუქციის ფასი კი მისი თვითღირებულებაზე დაბალია. და ამ დროს ხალხი რომ ხელფასის მატებას ითხოვს, ეს ცოტა გაუგებარია. ეს არარეალურია. რაც შეეხება საშვებულებო პერიოდის გახანგრძლივებას, საწარმო ახლა მხოლოდ 50%-იანი დაკვრით მუშაობს. გამომდინარე აქედან ჩვენ ყველა თანამშრომელს მივეცით დამატებითი ანაზღაურებადი საშვებულებო პერიოდი 15 დღის ოდენობით. თუ ქარხნის მუშაობა ამ რეჟიმში გაგრძელდება და ისეთ სანახევროდ იქნება დატვირთული, მაშინ ამ ტენდენციას წესად შევინარჩუნებთ. По производству, когда завод будет стоять наполовину, эта тенденция будет и в этом году. თითქმის 2 წელია საწარმოს მუშა მოსამსახურეთა კვების პროდუქტების ხარისხსა და რაციონზე კომპანია Anfood Service იზრუნავს, რომელიც ასევე ქარხანაში არსებულ მაღაზიებში დასაქმებულებს დამატებით სერვისს თავაზობს. მათ ადგილზე შეუძლიათ გარკვეული სახის საოჯახო საქონლის შეძენა საბაზრო ღირებულებასთან შედარებით დაბალ ფასად. აქციის მონაწილეებმა ეს ტენდენცია ეჭქვეშ დააყენეს. გაზრდილი ფასები და კერძების ხარისხი გააპროტესტეს. Anfood Service-ში ამბობენ, რომ ისინი მაქსიმალურად იცავენ ყველა სტანდარტს და საწარმოს ადმინისტრაციასთან დადებულ სახელშეკრულებო ვალდებულებებს. ზოგადად ქვეყანაში არსებული რთული სიტუაციის მიუხედავად, რაც ეროვნული ვალუტის გაუფასურებით არის გამოწვეული. დოტაციური ძირითადი სამი კერძი, რომელიც კონტრაქტის პირობებით მუშა-მოსამსახურემ უნდა მიირთვას, იმაზე ფასი არ მომატებულა და არც მოიმატებს. იმიტომ რომ ეს არის კონტრაქტის პირობები, მართალია კიდევ იმეორებულ მივდივარ ზარალზე, გარკვეულ ზარალზე და ეს ჩვენ გვესახება ფინანსურად, მაგრამ არის კონტრაქტი, არის შეთანხმება და ამაზე ფასი არ აწეულა. ფასი აიწია მხოლოდ რამდენიმე თუ გაგვაჩნია კომერციული კერძი, რომელიც არ არის თქვა სავალდებულო რომ კონდეს, მაგრამ ჩვენ მაინც გვაქვს რომ ვინმეს რომ მოთხოვნილება კონდეს. მაღაზიების ფასებსაც შეეხება, ჩვენ გვაქვს რამდენიმე სტრატეგიული ასე ვთქვათ პროდუქცია, იგივერძის პროდუქტი, ხორცის პროდუქტები, რომ მაქსიმალურად ვინარჩუნებთ გარკვეული პროცენტობით დაბალ ფასს, ვიდრე არის გარეთ. გაცილებით დაბალს, ზოგზე ნაკლებ დაბალს, მაგრამ დღევანდელ ინფლაციასთან დაკავშირებით ყველა ფასს ასე ვერ დაეწევით, რო იტყვიან და არ შეცვლილა ფასი გარეთ ფქვილის გაზდასთან, ფასის გაზდასთან დაკავშირებით პურიც იგივე ფასში იყიდება, რაც იყო ყოველთვის. ხარისხი ყოველთვის შეუძლია ნებისმიერ თანამშრომლებს მობრძანდეს, ნებისმიერ პროფკავშირის წარმომადგენლებს მობრძანდეს და ჩვენ შეგვიძლიათ მოულოდნელი შემოწმებითაც დავუმტკიცოთ მას და ვაჩვენოთ, რა კერძი მზადდება, როგორ მზადდება და რისგან მზადდება. გამაფრთხილებელი აქციის მონაწილეთა მიერ გაპროტესტებულ კიდევ ერთ საკითხს, რომელიც ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის წარმომადგენლებს ეკუთვნოდათ, ჯორჯიან მანგანეზის მცირე საწარმოებთან ურთიერთობის ხელმძღვანელმა უპასუხა. 2015 წლის 1 ნოემბრის შემდეგ ეს საწარმოები არ მუშაობენ. მცირე გამონაკლისის გარდა. ეს გამონაკლისი ეხება მაღალი მანგანუმის შემცველობის მადანს, ეს არის პეროქსიდი ეგრეთ წოდებული, რომელიც ჩვენ როგორც ნედლეულად არსებული ხელშეკრულების
ფარგლებში ვაძლევთ ქიმიურ წარმოებას რუსთავში. ანუ MN Chemicals კომპანიას. ანუ რამდენიმე საწარმო მუშაობს არამეტალურგიული მიზნებისთვის მადნის მოპოვებაზე. ეს მადანი შემოდის ზესტაფონში, სადაც ხდება მისი აწოლვა, ხარისხის დადგენა და იგზავნება შემდეგ რუსთავში. ანუ ეს ამ შემთხვევაში ეს არანაირად არ წარმოადგენს მეტალურგიულ გიისთვის არსებულ ნედვეულს პროდუქტს და თორე იდეაში ამ საწარმოების მუშაობა 1 ნოემბრის მერე შეჩერებულია. გარდა აი ამ მცირე გამონაკლისისა. ქარხნის ადმინისტრაციაში კომენტარი შრომის პირობებთან დაკავშირებითაც გაკეთდა. მათი თქმით, საწარმოში მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული აღნიშნული საკითხი და ის თანდათანობით უახლოვდება მაღალ სტანდარტს. გარემონტებულია სასადილოები, მოსასვენებელი ოთახები, აბანო გასახდელები, მოწესრიგებულია სატრანსპორტო მომსახურეობა. ზრუნავთ მუშა-მოსამსახურების შრომის პირობების გაუმჯობესებაზე, როგორც სამუშაო ადგილებზე, ისევე იმ აბანო გასახდელებში, იმ ადგილებში, სადაც მათ უნდა დასვენების პირობები შექმნან და ნაყოფიერი მუშაობისათვის დაისვენონ. ამ კუთხით შემიძლია გითხრათ, რომ ძირითად საამქროებში, დიდ საამქროებში, პირველ საამქროში, ნომერ მე-4 საამქროში თავიდან ბოლომდე კაპიტალური შეკეთება ჩაუტარდა იმ აბანო გასახდელებსა და საშხაპეებს თავისი სველი წერტილებით, რომლებითაც სარგებლობენ დასაქმებულები ბრიგადების და ცვლების მიხედვით. სამუშაო ადგილებზე, განსაკუთრებით ცხელ საამქროებში, გაკეთდა და მოეწყო მოსასვენებელი ოთახები. მე 30 წელი და მეტია უკვე ამ ქარხანაში მუშაობდა, ესეთი დანიშნულების, ესეთი ტიპის ოთახები აქ არასდროს არ ყოფილა. ვემსახურებით ავტოტრანსპორტით, ჰქონდათ პრეტენზია მათ, რომ ავტობუსები ცოტა მოშორებით ჩერდებოდა მთავარი გამოსასვლელიდან. არ არის დიდი ხანი, რომ პროფკავშირის სამთო მეტალის ახალი ხელმძღვანელობის ინიციატივით, ქარხნის ადმინისტრაციის მხარდაჭერით, ნომერ მე-3 საგუშაგოსთან გამოინახა ტერიტორია, გასუფთავდა, სადაც დგას ავტობუსები და გამოსვლიდან იქვე სულ 10 მეტრში მათ ელოდებათ ავტობუსი, იქვე გაკეთდა და რემონტდება და დამთავრების სტადიაშია მოსაცდელი ოთახი, ცუდი ამინდის და წვიმის და თოვის დროს მათ ექნებათ საშუალება, რომ იქ მოისვენონ. რაც შეეხება საამქროებში გაგრილება გათბობის სისტემების მოწესრიგების საკითხს, ამასთან დაკავშირებით, როგორც ადმინისტრაციაში ამბობენ, სერიოზული მუშაობა მიმდინარეობს და რამდენიმე ვარიანტი განიხილება. საწარმოს ხელმძღვანელობა კარგად აცნობიერებს 80 წლიანი ისტორიის მქონე ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხანაში დაგროვილი პრობლემების ნუსხას და მიუხედავად უკანასკნელ წლებში მიღწეული შედეგებისა დასაქმებულთა შრომის პირობების გაუმჯობესებაში მიზან მიმართულად ზრუნავს ეტაპობრივად დანერგოს საწარმოში მაღალი სტანდარტები. ზესტაფონის სფეროშენადნობთა ქარხნის მე-4 საამქროში 26 ღუმელზე ავტომატიზირებული სისტემა მონტაჟდება. სამუშაოებს უკრაინული კომპანია Vega Plus-ი ასრულებს, რომელმაც ქარხანაში მსგავსი სამუშაოები 2 წლის წინაც წარმატებით შეასრულა. მალე 26 ღუმელი მთლიანად ავტომატიზირებულ სისტემაზე გადაირთვება. უკრაინული კომპანია Vega Plus-ი მე-4 საამქროში მიმდინარე მორიგ ექსპერიმენტულ პროექტზე გასული წლის ივლისის თვიდან ადგილობრივ სპეციალისტებთან ერთად მუშაობს. მათი ვარაუდით ავტომატური მართვის სისტემაზე გადასვლა ღუმელის ტექნიკურ ეკონომიკურ მაჩვენებლებს საგრძნობლად გაზრდის და მომსახურეობასაც მნიშვნელოვნად გაამარტივებს. В настоящее время, текущий момент, заканчивается ამ დროისთვის დასრულების პროცესია სისტემის საგამოსტო პერიოდი. მისი დამონტაჟება გამოიწვევს ტექნოლოგიური პროცესების ხარისხის ამაღლებას, დაიცავს ღუმელს გამოფრქვევებისაგან, გააუმჯობესებს ექსპლუატაციის პირობებს და აამაღლებს წარმოების კულტურას. ფირმა, რომელიც ამ სისტემას აწარმოებს, Vega Plus-ია. ეს ჩვენ ვართ, ჯგუფი, რომელიც აქ ვიმყოფებით. ჩვენ ამის მრავალწლიანი გამოცდილება გვაქვს. ჩვენ მოვიგეთ ტენდერი მრავალ ორგანიზაციას შორის, რომელთა რიცხვში იყვნენ საზღვარგარეთელი პარტნიორებიც. ავტომატური მართვის სისტემა პირველ რიგში ემსახურება ღუმელის ტექნიკურ, ეკონომიური მაჩვენებლების გაზრდას და ასევე სამუშაო შემსუბუქებას თანამშრომლებისას გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ოპერირება და თვალყური მაინც ჭირდება სისტემას, თუმცა ავტომატური
სიტყვას გვეუბნება იმაში რეჟიმი იმაში მოიაზრება, რომ ღუმელი მაქსიმალურად მუშაობს დაპროგრამებული სისტემის ალგორითმის საფუძველზე. შედარებისთვის ასევე შეგვიძლია ჩემგან ხელმარცხნივ ჩანს ნომერი 25-ის ძველი პულტი და ანალოგიური იყო აქაც დამონტაჟებული და შეიცვალა ასეთი ახალი სისტემები, უფრო კომპაქტური, უფრო მომსახურება მარტივია. ფეროშენადნობთა ქარხნის ძირითადი პროდუქციის მწარმოებელი ყველაზე დიდი მეოთხე საამქრო ექსპლუატაციაში 70-იან წლებში გაეშვა. თითქმის 20 წლის შემდეგ განხორციელებული რეკონსტრუქციის შედეგად ღუმელის სიმძლავრე 16-დან 22.75 მეგავატამდე გაიზარდა. პერიოდული კაპიტალური და საშუალო სირთულის სარემონტო სამუშაოები ღუმელების გამართულად მუშაობის შესაძლებლობას ქმნის. პარალელურად რემონტი გაზგამწმენზეც ჩატარდა. ერთ-ერთი ბოლო პროექტი აქ დამატებითი გაწოვითი სისტემის მონტაჟი იყო. 26-ე ღუმელი მეოთხე საამქროში პირველია, რომლის მართვაც მთლიანად ავტომატიზირებული სისტემით მართვას დაექვემდებარება. ღუმელზე აქ ფაქტიურად სიმძლავრე ღუმელის გადაშვებები იქნება ავტომატურად დავაჯერებული. ასევე კაზმის მიღებ ბუნკერების ავტომატური მართვა მიმდინარეობს ამ წუთში, ზედრო ესეც დამონტაჟდეს და ღუმელი ფაქტიურად 100% იქნება ავტომატურ მართვაზე გადასული. ეს უფრო გაუმჯობესებს ელექტრო რეჟიმს, წარმადობას ღუმელზე და პარამეტრები უკეთესად გაიზრდება და მაჩვენებლები იქნება უკეთესი ენერგიის ხარჯის და ლითონის მომატებას ველოდებით ამ ღუმელიდან, რომელიც მალე დამთავრდება ფაქტიურად ახლა მიმდინარეობს ეს სამუშაოები და დამთავრდება მალე გადვიბარებთ ასე ავტომატიზებულ ღუმელს. სხვათა შორის უკრაინულმა კომპანია ვეგაპლიუსმა ამ ტიპის პროექტი პირველ საამქროში დაახლოებით 2 წლის წინ განახორციელა. ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მართვის ფარი, როგორც საწარმოს თანამშრომლები ამბობენ, ღუმელს მშვიდად მუშაობის პირობას უქმნის, რაც მას სხვებისაგან არაერთი პარამეტრით გამოარჩევს. აქ არის უკვე ყველაფერის ტვინების ერთობლიობა თავმოყრილი, რომელიც სიგნალს იძლევა აი მოწყობილობაში, ანუ პროცესორზე, საიდანაც იმართება თითოეული ღუმელის დეტალი. ანუ აქედან ხდება გადაშვებების მექანიზმების მართვა, ფაზების ანუ აწევა-დაწევის მართვა ხდება აქედან, კაზმის მიწოდების მართვა, თითქოს ტექნოლოგიურ პროცესში რაც მიმდინარეობს ყველაფერი ღუმელში, ხდება ტემპერატურების აღრიცხვა, რომელიც მიმდინარეობს ღუმელის ფაზებზე, ვანაში, რა თქმა უნდა, აქედან მიმდინარეობს და თითოეული დეტალი, რომელიც კი ღუმელს გააჩნია და რომელიც იმართება, ყველა ტექნოლოგიური დეტალი იქნება თუ ენერგეტიკული დეტალი, ყველაფერი მიმდინარეობს მისი მართვა აქედან. ავტომატიზირებული სისტემის დახვეწილი ტექნოლოგიური პროცესი მეტალურგებისათვის ეკოლოგიურადაც მიმსიტველია. ხარისხთან ერთად ის წარმოების კულტურის ამაღლებაზეც არის გათვლილი. მას შემდეგ, რაც პროექტი აპრობაციას გაივლის და შედეგი დაგეგმილი პარამეტრების ადეკვატური იქნება, ავტომატური მართვის სისტემა სხვა დანარჩენ ღუმელებზეც დამონტაჟდება. 26-ე ღუმელი მეოთხე საამქროში პირველია, რომლის მართვაც მთლიანად ავტომატიზირებული სისტემით მართვას დაექვემდებარება. მსგავსი სისტემა ეტაპობრივად სხვა ღუმელებზეც დაინერგება. თანამედროვე ინფრასტრუქტურის მოწყობა მიმდინარეობს ვარციხე ჰესშიც. სანიტარული კვანძების კეთილმოწყობა საწარმოს ყველა უბანზე მოხდა, რაც დროში დაემთხვა გარემოზე ზემოქმედების შესახებ გამოქვეყნებულ ანგარიშში აღნიშნული საკითხის დღის წესრიგში დაყენებას, რომელიც გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ზედამხედველობის სამსახურის მოთხოვნაც იყო. ვარციხეს კასკადის პირველ ჰესში დასაქმებულ პერსონალს ახალი თანამედროვე სტანდარტების დონეზე კეთილმოწყობილი სანიტარული კვანძით სარგებლობით საშუალება აქვს. ის ექსპლუატაციაში რამდენიმე კვირის წინ გაეშვა და გაცილებით უფრო კომფორტულია, ვიდრე მანამდე არსებული იყო. ნამორიგეები ადამიანი შედიხარ და ასუფთავდები, მოწესრიგდები და მოწესრიგებული მიდიხარ სახლში. ამაზე უკეთესია ხა ნამორიგეები ადამიანისთვის, მე მგონი უკეთესი არაფერი არ უნდა იყოს. ამ დროისთვის სანიტარული კვანძი კეთილმოწყობილია ასევე სასაწყობე მეურნეობისა და ავტოფარეხის თანამშრომელთათვისაც, რომელიც პირველი ჰესის მიმდებარედ ფუნქციონირებს.
ვარციხე ჰესის სათაო ნაგებობა მესამე უბანია, სადაც ანალოგიური შედეგის მიღებისთვის სველი წერტილების მოსაწესრიგებლად შესაბამისი სამუშაოები მიმდინარეობს. კვანძის ძირითადი პუნქტიდან რამდენიმე მეტრის მოშორებით კეთდება ბეტონის ჰერმეტული საცავი, სადაც ბიოლოგიური ნარჩენები გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაგროვდება. ამის შემდეგ მისი გაუნებელყოფა მოხდება რომელიმე კონკრეტული სახელშეკრულებო ვალდებულების მქონე ფირმის მიერ. აქ იქნება ჩვეულებრივად სანიტარული კვანძი, სადაც შემდეგ იქნება ასევე აბანო, მუშები, როცა ჩვენი მოსახლე პერსონალი სამუშაო დღის ბოლოს შეძლებს ნორმალურად წყალი გადაივლოს, მოწესრიგნენ შესაბამისად და ამ ყველაფრის შემდეგ რო არ მოხდეს მდინარის კალაპოტში ჩაღვრა, ამიტომ კეთდება აუზი, რომ მოხდეს ამ ყველაფრის ჩადინება ამ აუზში და შემდეგ სპეციალური მანქანებით ეტაპობრივად მოხდება ამის გატანა. საწარმოში მაღალი სტანდარტის სანიტარული კვანძების ფუნქციონირების აუცილებლობა ბუნებრივი რესურსების სამინისტროსა და მისი ზედამხედველობის სამსახურის მოთხოვნაა, რომელიც უწყება გარემოზე ზემოქმედების შესახებ ანგარიშის გაცნობის შემდეგ დააყენა დღის წესრიგში. სანიტარული კვანძების მოსაწესრიგებლად საწარმოს გარკვეული პერიოდი მიეცა. მოგთხოვეს რომ ეს ნარჩენები იქნებოდა გამოყენებული წყალი იქნებოდა ან წარმოების პროცესში წარმოქმნილი რაღაც ქიმიური ნარჩენები ჩვენ არ უნდა დაგვეღვარა სანიტარული ნარჩენები ანუ ადამიანის ასე ვთქვათ ბუნებრივი ნარჩენები გინდა მდინარეში ან თუნდაც ნებისმიერ ადგილს არა ამისთვის უნდა გამოყოფილიყო ცალკეული რაღაც ჰერმეტული საცავი, სათავსო, რომელშიც მოხდებოდა ამ ნივთიერებების დაგროვება და შემდეგ მოხდება მათი გატანა შესაბამისი ორგანოების მიერ. ვცდილობთ რომ რაც შეიძლება ჭიდროთ, რაც ვითამშრობთ იმ ორგანიზაციებთან და ის ზედმიწევნით შევასრულოთ ის მითითებები, ის რასაც გვეუბნებიან და გავავასწოროთ ის ხარვიზები, რომ მომავალში სამაგალითო ვიყოთ ყოველ შემთხვევაში სხვისთვის. საწარმოში ამ ტიპის სამუშაოები ეტაპობრივად გაგრძელდება. დაახლოებით 2 თვეში გარემონტებული სანიტარული კვანძი იქნება ვარციხე ჰესი 2005-ის ყველა უბანზე. ამის შემდეგ ანალოგიური პროცესი ტექნოლოგიური ნარჩენების დასაწყობებისა და მისი გაუნებელყოფის მიზნით გაგრძელდება. ეს იყო გადაცემა ინდუსტრიული მაცნე, მე გემშვიდობებით ზუსტად 1 კვირით. ნახვამდის.